პატივია დღეს ყოფნა და პატივის მიგება იმ მასწავლებლებისთვის, რომლებიც განსაკუთრებული სიყვარულითა და ავტორიტეტით სარგებლობენ რაიონში. გისურვებთ წარმატებებს, ხნეობას, შინაგან სიმტკიცეს. გისურვებთ უსაზღვრო სიყვარულსა და მადლიერებას თქვენი აღსაზრდელებისგან. მოგესალმებით ძვირფასო საზოგადოება, მაგ პატივი მივესალმო სამხარეო ადმინისტრაციის წარმომადგენლებს, სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორის მოადგილე ბატონი გიორგი ქოჩიაშვილს, მინდა მივესალმო საქართველოს პარლამენტის წევრს ბატონ სუმბატ კიბურეგიანს, მინდა მივესალმო ქალაქ ნინოწმინდის მერს ქალბატონ ანივარ სოიანს, მინდა მივესალმო სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტის რექტორს ქალბატონ მაკა ბერძეს და მინდა მივესალმო სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტის რექტორის მოადგილეს ბატონ მერაბ ბერძეს. ძალიან კარგად გვესმის, რომ პედაგოგები მხოლოდ პროფესია კი არა, ცხოვრების წესია, რომელიც მოითხოვს სიყვარულს, თავდადებას, მოთმინებას და პასუხისმგებლობას. ამ გზაზე ღირსეულად გავლა კი მხოლოდ რჩეულებს შეუძლიათ და სწორედ ასეთები ხართ თქვენ. ჩვენი უნივერსიტეტის მიერ გაკეთებულ შექმნილ წიგნს ეს ჯავახეთის ონომასტიკური მასალის კვლევა, დოკუმენტირება ნინოწმინდის მაგალითზე. ქალბატონ ანის აქვს ეს წიგნი და მე მინდა გავახსენო დიდი პატივისცემითა და მადლიერებით სცენაზე ვიხმობთ ბატონ ალექსანდრ კალმიკოვს. შაკუთიდან ასკაცეს կարևորագույն միջոցառում պարգևատրվեցին նինացմին շրջանի լավագույն ուսուցիչները եւ այդ ուսուցիչների թվում էր նաեւ մեր դպրոցի ներկայացուցիչը Մանգարայի հանրային դպրոցից քիմիայի ուսուցիչ Հարգելի Ղուկաս Շիրինյանը, ով վաստակավոր ուսուցիչ է եւ շատ լավ անձնավորություն, մեզ համար մեծ պատիվ է որ մեր դպրոցից ունենք այսպիսի ներկայացուցիչ։ Ուզում եմ նշել, որ նմանատիպ միջոցառումները շատ կարեւոր են ինչպես ուսուցչի համար, այնպես էլ Ընդհանրապես այս ոլորտում աշխատող յուրաքանչյուրի համար, քանի որ սրանով գնահատում է ստանում ուսուցիչը իր աշխատանքի, նա տարիներ շարունակում կրթում, ստանում եւ դաստիարակում է բազում սերունդներ, եւ հենց այսպիսի պարգևատրումներն ու այսպիսի միջոցառումներն են, որ ուսուցչին տալիս են ներուժ եւ մոտիվացիա, որպեսզի շարունակի աշխատանքը եւ շարունակի իր գործունեությունը, ինչպես դպրոցում, այնպես էլ այլ կրթօջախներում։ Ყველას ეკუთვნის აი ეს ჯილდო და უფრო მეტი. მე ვიცი რომ თქვენ თავდამზოგლად შრომობთ, მოღვაწეობთ და იბრძვით იმისათვის რომ საქართველოს გაუზარდოთ ღირსეული მოქალაქეები. მადლობა ყველას. Այն հասարակությունը, որ գնահատում է մանկարժի աշխատանքը, ուրեմն այդ հասարակությունը ապագա ունի։ Եվ ես շնորհակալ եմ, շատ շնորհակալ եմ, որ իմ երկարամյա աշխատանքը գնահատվում է եւ կառավարության ներկայացության կողմից եւ հասարակության կողմից եւ աշակերտության կողմից։ ეს დღე დაკავშირებულია საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მიერ დაწესებულ დღესთან მასწავლებლის ეროვნული პრემია, რომლის მიხედვითაც საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან ჯილდოვდება 10 საუკეთესო მასწავლებელი. ნინოწმინდის რაიონი დღეს ამ დღეს შეუერთდა და ნინოწმინდაში დაჯილდოვდა 5 ღვაწლმოსილი მასწავლებელი. ის მასწავლებლები, რომელთა საქმიანობაც ძალიან ავტორიტეტულია, ძალიან ცნობილია, ძალიან უყვართ ნინოწმინდის რაიონის მოქალაქეებს და მოსწავლეებს. წარმატებას ვუსურვებ თითოეულ მათგანს და ძალიან ბევრ კარგ და ბედნიერ დღეს.